ცხინვალის მხარემ დაკავებული 17 ქართველი გაათავისუფლა. ინფორმაცია სადასტურებს საჩხერის გამგებლის მოადგილე ელგიზ ქიმაძე. გათავისუფლებულებისგან 15 საჩხერის მკვიდრია, 2 კი ხაშურის რაიონიდან არის. ბოლო პერიოდში ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით ოსურმა მხარემ ჯონჯოლის საკრეფად წასული 20-მდე ქართველი დააკავა. სუსტი ადგილი ჩვენი არის ჩვენი მოქალაქეები, როცა მათ წინააღმდეგ ხდება ზემოქმედება. ამიტომ ჩვენ ყველა მივხვდით უკვე 2 წელი მთავრობა უძლებს გამოწვევებს, მტკიცედ გავართ პრინციპულად, არ პასუხობთ პროვოკაციას, მაგრამ როცა ჩვენს მოქალაქეებს ეხება, რა თქმა უნდა, ესაა ძალიან სერიოზული დარტყმა ჩვენთვის და ძალიან ზრუნვა თმაზე, მაგრამ მე ხო განვიზეთ. ამიტომ ყველას ვთხოვთ, რომ გაითვალისწინოს სახელმწიფოს ეს პოზიცია, რომ მაქსიმალურად ფრთხილად იყვნენ.